در سی سولی وقت میمیغید سماتخیانی بینه جلال بینه خیه مگرم البت هم ساعت افشیم نخواده زلین بیخاریه اما سوال سی دونیلی ამის გარდა მაისში იწყება ახალი დასახლების ახალი საცხოვრებელი კორპუსების შენობლობა დევნილებისთვის 2450 ოჯახს მაისის თვეში დაიწყება ეს ადამიანები 320 ადამიანი რომლებმაც მიიღეს ბინები ნამდვილად ერთად მაგერმაც მათი პირობებიდან გამომდინარე 320 ბინა ყველაფერი რეპოპა და ძალიან კარგად მისმის იმ ადამიანების ხან იმის გამო რომ ბინები ვერ მიიღეს. ამათ დასამშვიდებლად უნდა ვთქვა, რომ ძალიან მალე ზუგდიდიდან 6 კილომეტრში ექსპლუატაციაში შევა 42 ბინიანი ახალი საცხოვრებელი კორპუსი. უახლოეს ხანებში გამოცხადდება ის დაახლოებით ორფილაში სამყაროში გამოცხადდება ტენდერი ახალი კორპუსების მშენებლობაზე. ორი კორპუსი დაიწყება ძალიან მალე და მთლიანობა შეიქმნება 2400 ბინიანი მშენებლობა ზუგდიდში ბარამიაზე. და იქ პრაქტიკულად ყველა მძიმე გაჭირებული მძიმე სამარობაში ყველა დევნილი მიიღებს ბინას. Yeah.